ქობულეთის ინციდენტს საპატრიარქო საგანგებო განცხადებით ეხმიანება. საპატრიარქოში ფაქტს მორწმუნე მუსლიმთა რელიგიური გრძნობების უხეშ შეურაცხყოფაზე საუბრობენ და ამბობენ, რომ ასეთი ქმედება მიუღებელია, თუმცა საპატრიარქოსთვის ასევე მიუღებელია მოსახლეობის ნების საწინააღმდეგოდ და ხელისუფლებასთან შეუთანხმებლად ისლამური სკოლა პანსიონის აშენება. სპეციალური განცხადება საპატრიარქოში მამად დავით ჩარაშენიძემ გააკეთა. მიგვაჩნია, რომ გუშინ ქობულეთში მომხდარი ფაქტი მორწმუნე მუსლიმთა რელიგიური გრძნობების უხეში შეურაცხყოფა. ასეთი ქმედება მიუღებელია როგორც ქრისტიანული, ისე ნებისმიერი ტრადიციული რელიგიისათვის და ბუნებრივია საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია გმობს და ემიჩნევა მას. რა თქმა უნდა, პროვოკაციას ჩვენ ხედავთ 10 სექტემბერს ჩადენილ ქმედებაში, მაგრამ ხედავთ იმაშიც, რომ მოსახლეობის აბსოლუტური უმრავლესობის ნების საწინააღმდეგოდ და ხელისუფლებასთან შეუთანხმებლად მოხდა ისლამური სკოლა პანსიონის აშენება, რომის რელიგიური დანიშნულებაც ეჭვგარეშია. საქართველოს კანონმდებლობა მუსლიმებს ან სხვა რომელიმე კონფესიის წარმომადგენლებს შეიძლება აძლევდეს ამის ნებას, მაგრამ მორალურად და მით უმეტეს რელიგიურად გამართლება არ აქვს ისეთ ქმედებას, რომელიც ხალხში დიდ შფოთსა და დაპირისპირებას იწვევს.